დღეს ქალაქ ლაგოდეხში ახლად რეაბილიტირებული ნომერ მესამე საბავშვო ბაღი გაიხსნა. Პრეზენტაციას კახეთის სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი შიოშვილი და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები დაესწრნენ. Კახეთის რეგიონის მასშტაბით სულ 4 ახალი სააღმზრდელო დაწესებულების მშენებლობა მიმდინარეობს. 2020 წელს რეგიონში 15 საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაცია განხორციელდა, რისთვისაც ადგილობრივი და სახელმწიფო ბიუჯეტიდან 587,000 ლარი გამოიყო. Პროექტის ფარგლებში საბავშვო ბაღის სრულად აღეჭურვა საჭირო ინვენტარით და კეთილ მოეწყო ეზო. Ამ ეტაპზე კი 70-მდე საბავშვო ბაღის ნაწილობრივი რეაბილიტაცია მიმდინარეობს. 4 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს. 15-ში დამთავრდა სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები და 70-მდე ბაღში მიმდინარეობს ნახევრად სარეაბილიტაციო სამუშაოები. ამ ეტაპისათვის სამი საბავშვო ბაღის მშენებლობა უკვე აქტიურ ფაზაშია და მიმდინარე წელს სამივე ბაღი დასრულდება. Да, ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას.